თოთის ცვლილებები რაც შევიდა და შემდეგ უკვე დავსვამ შეკითხვას, ვის აქვს პირველ მუხთან დაკავშირებული შენიშვნები. მოგესალმებით ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით პატვიცემულო დეპუტატებო და მივესალმებით დამსწრე საზოგადოებას და მაყურებელს. პირველი მოსმენისას და მოსმენამდეც რამდენიმე სამუშაოში შეხვედრა ჩატარდა, კერძოდ სამი დიდი სამუშაო შეხვედრა ჩატარდა და გამოთქმული შენიშვნები, რომელიც და შესწორებები ამ შეხვედრებისას გამოთქმული იქნა, მართალია პირველი მოსმენისას ნაწილი მოესწრო, მაგრამ ნაწილი ვერ მოესწრო. თვითონ დოკუმენტში ასახულიყო, მაგრამ პირველი მოსმენის საკომიტეტო მოსმენის დროს დანარჩენი რაც პირველი მოსმენისას დოკუმენტში არ იყო ასახული, ის შენიშვნებიც, ის შესწორებებიც გავაჟღერე და პრინციპში დღევანდელ დოკუმენტში ესენი ასახულია ყველაფერი. საბოლო ვარიანტი ესე იგი სრულად არის უკვე ასახული კანონპროექტში და მდგომარეობს ძირითადად ჩასწორებები მდგომარეობს შემდეგში გავიმეორებ მაინც. ეს იყო რომ საბოლოოდ კონცენტრაციის საკითხის გარდა, რომელიც წილის გასხვისებას, აქტივების გასხვისებას და შერწყმას გულისხმობს, შერწყმის წინასწარ შეთანხმებას გულისხმობს, ასევე ეს 5 სპეციფიკური ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში ხდებოდა დროებითი მართვლის მექანიზმის ჩართვა, მაგრამ 5-დან 3 სპეციფიკური ვალდებულება ამოღებული იქნა და შესაბამისად საბოლოო ვარიანტში დარჩა 2 სპეციფიკური ვალდებულების შეუსრულებლობისთვის დროებითი მართვლის მექანიზმის გამოყენება, ოღონდ ესეც ლიცენზიისა და ნებართვების შესახებ კანონის არსებული მექანიზმის შესაბამისად, როგორც დღევანდელ მოქმედ კანონმდებლობაშია გათვალისწინებული. შესაბამისად, დროებითი მართვლის მექანიზმი საბოლოო წარმოდგენილ ვერსიაში არის შემდეგნაირად, რომ კონცენტრაციის საკითხებზე და 2 სპეციფიური ვალდებულების თავისუფალი დაშვების და სატარიფო ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში შესაძლოა ჩაირთოს. ეს არის ისიც, რა თქმა უნდა, მოქმედი კანონმდებლობით გათვალისწინებული იმ ჯარიმების და სანქციების შემდეგ, რომელიც მოქმედ კანონმდებლობაშია. ეს არის ის შენიშვნები ძირითადად და მოკლედ პრინციპში, რაც პირველი მოსმენის დროს გამოთქმული იქნა და შესწორებული იქნა და შესული უკვე კანონპროექტში. მოკლედ პირველი მუხლის რომელი პუნქტთან დაკავშირებით თუ არ შევო შენიშვნები? სამეთ. მოგესალმებით. და უკასთავთ ეს ზოდი ჯერ დეპუტატებს მინდა ვთხოვო და მე დეპუტატებს თუ აქვს როგორი შენიშვნა პირველი მუხლის რომელიმე პუნქტთან დაკავშირებით. იბადალო თუ არ არის მაშინ ბზანეთ. ან როგორ მივყვებით, ან მუხლობრივად მივყვებით, ხო პირველი 2 მუხლი ასულდა, პირველ მუხთან დაკავშირებით თუ რამეა კი მაგრამ ბზანეთ. კი ბატონო, ეხლა მაშინ თქვენთან მე გადმოვაჯერ დეპუტატებს თო. ეხლა ვევოდი შენ. ესე იგი მეორე სპეციალური მმართველის ინიშნება კომისიის გადაწყვეტილებით, აი ამ პუნქტთან დაკავშირებით. მესამე პუნქტია თუ სწორად ხედავ. აქ რომ იყოს, ესე იგი ჩამატებული მოკლედ პრინციპს გეტყვით, ძირითადად ახლა შენიშვნები რაზეც მექნება, რასთან არის დაკავშირებული და მე უბრალოდ გადავანაწილოთ თვითონ იმ პუნქტებთან დაკავშირებით. ფაქტობრივად აქ ახლა არის მოცემული სპეციალური მმართველი ინიშნება კომისიის გადაწყვეტილებით. ფაქტობრივად განუსაზღვრელი უფლებამოსილებებით რეალურად თლიანობაში. რომ იყოს შემოტანილი სიტყვაზე ვთქვათ, აი აქ ამ ტერმინებში რა კონკრეტული პასუხისგებლობებით დაინიშნოს. ანუ უფლებამოსილება კი არ იყოს ამოცემულ რედაქციებში ფაქტობრივად გამოდის, რომ დროებითი მმართველი დამფუძნებელიც არის, დირექტორიც არის და ნუ აბსოლუტურად ყველათვისება ისა ფუნქცია აქვს ერთდროულად შეთავსებული. შესაბამისად, ერთი პირველი, ესე იგი, მუხლი 46-ის პირველ პუნქტში akt rom ჩავამატოთ წინადადება რომ დაინიშნოს მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კომისიის გადაწყვეტილება არ არის შეჩერებული სასამართლო წესით. Ანუ თუ სასამართლო წესით შეჩერდა პროცესი, მაშინ შესაბამისად დროებითი მართველის ამ შემთხვევაში დანიშნვის თემა ცოტათი მაინც გაუგებრობას იწვევს, ანუ პროცესი მიდის, ხო? Თუ არ არის შეჩერებული, ანუ არ შეაჩერა სასამართლომ, აი განმარტება რო ჩაემატოს, რომ უფრო კონკრეტული იყოს. 50 მეექვსის პირველში. Თუ სწორად გავიგე, თქვენ გულისხმობთ, რომ იმ კანონდარღვევაზე, რის გამოც შესაძლოა დროებითი მართველი დაინიშნოს, თუ სანქცირებები მოხდა და ეს სანქცირება გასაჩივრებულია და შეჩერებული აქვს რომელიმე სანქცია სასამართლოს, არ დაინიშნოს დროებითი მართველი? მაგ შემთხვევაში, თუ სანქცია შეჩერებული აქვს ჯერერთი რომ დანიშნვის შემთხვევაშიც სასამართლო შეაჩერებს ამ კომისიის ამ გადაწყვეტილებას. ანუ კარგად ვერ მივხვდი ან პრობლემა სად არის? Ანუ გეტყვით ახლა ზუსტად. Თუ იურისტებმა გაიგეთ, იქნება უფრო სამართლებრივი საკითხია და იქნება. Ანუ ბატონო ლევან, თუ კომისიის აქტი, რომელიც წინაპირობა უნდა იყოს ამ მართველის გამოყენებისთვის შეჩერებულია, მაგ შემთხვევაში ბუნებრივია შეჩერებული აქტის მიმართ არ მოხდება, იმიტომ რომ შეჩერება ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ შეჩერებული იქნება და სანამ ჩვენ გვექნება ცხადია მექანიზმი, რომ ეს შეჩერება გავასაჩივროთ და თუ არ ვეთანხმებით, მაგ შემთხვევაში გავასაჩივრებთ, მაგრამ თუ კვლავ ძალაში დარჩება შეჩერება, არ მოხდება ცხადია შეჩერებული აქტის აღსრულება, რანაირად უნდა მოხდეს. ანუ მიზანი ზუსტად ის არის, რომ აქტი სრულდება იმ აქტის აღსრულება უნდა მოხდეს, რომელიც არ არის შეჩერებული. Დავა შეიძლება კი ბატონო მიმდინარეობდეს სასამართლოში, ოღონდ იმ მოცემულობაში, როცა არ იქნება შეჩერებული. თუ შეჩერებულია, შეჩერებული აქტის აღსრულება ვერ მოხდება და ეს ჩვენი მექანიზმი, როგორც თავიდანვე აღნიშნეთ, არის აღსრულების მექანიზმი, ამიტომ ეს ავტომატურადაც ეგრეა. კი ბატონო, კარგით. მაშინ შემდეგი მოხდი გეტყვით ახლა. შეიძლება ის დაგვარაც თუ Wonderful. Akaris, I think Mukhlebi tweet or Gavirat. Akaris Ori Mukhli, ho. Almost the American Mukhli, but she gave up Punktebiska. I'm doing another one. You can go with Mukhlis Punktebi. I'm doing a lot on my Levan ma. They have downtown, but on my Levan ma. Isa Ubra Jarim is the magazine trains gox. We have on Levan ma. Scrubs the Gadawa. But the Scrubs Isa Jarim is not out. The whole job here. Punktebi Gavirat to pro Shrom is not up here. But is the bad that's on the Boulevard. Ori Punkti Logoradis. Ori. Ano projekt zori muhli roaris, mere shigni to ormuz dameyukse muhli daimatos ormuz dameyukse prima. Mere yaris punkte bi ho ano erti ori sami ot khuda ay sati ta ot gauqat metki upro sori yarikne baro ese upro logikuri ikne ba diskusiya. Todesats me utkiro buxtan tom vipikre ro ek sherba qvela ertad gauqat an sherba erti deputati gauqas gebadano. Gera jobia imito ro realurat samushao rejimits ekhla tqvens unda gaitvalitsino chveni mdgomareoba ekhla amrebze chatarebuli komitetebis da imis shemdeg raga damushaueba gqirdeba qo masalis ekhla realurat gushi ikide rats gamodekide gaviarot kanon proyektis da ara kanonis da amito kanon proyektis ori mukhlia da ik rats ari magi unda გავიაროთ. კანონ პროექტზე განვიხილავთ ჩვენ. კანონ პროექტის და კანონ პროექტში მე არის კიდე ქვემოთ პუნქტი და გავყვეთ 1 იყოს იმ 1-ზე შენიშნები. დამთავრდება 1, მე გადავწყვეტ 2-ზე. უფრო ლოგიკური არ არის. აბა თითოეული დეპუტატი ან თითოეული გამოსვლელი გამოვა თელ ორ გვერდზე იტყვის ყველა შენიშნას. ანუ რაღაც სუმბურული იქნება. კი ბატონო, მაშინ მე დროზე შევთანხმდეთ თითოეულთან დაკავშირებით რამდენი დრო იქნება საჭირო. კარგი. ბატონო, პირველ პუნქტი რა არის შენიშვნები? პირველი მუხლის პირველი არა პირველზე ვარ მოგესალმებით ეს ეხება მე 11 მუხლში შესატანცვლილებას ხო პირველი კანონ პროექტის პირველი Punkti, რომელიც ამბობს, რომ სარჩელის მიღება ეხება მთლიანად ყველა კომისიის გადაწყვეტილებას და არა აღსრულების ამ სპეციალურ ღონისძიებებთან დაკავშირებით 56 პრიმა მუხლის ფარგლებში მიღებულს. და განმარტებითი პარატის შესაბამისად აღნიშნული პუნქტი გაჩნდა ასოცირების ხელშეკრულების 105 მუხლის მე-6 პუნქტის საფუძველზე, რომელიც ამბობს, რომ კომისიის გადაწყვეტილებები მანამ სანამ სააპელაციო ანუ სასამართლო ორგანოს მოივლის არ ჩერდება. Აი ამ ასოცირების ხელშეკრულების 105 მუხლის მე-6 პუნქტს აქვს გაგრძელება. Გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც სააპელაციო ორგანო ამ შემთხვევაში ჩვენთან საქართველოში არის სასამართლო ხომ, სააპელაციო ორგანო გადაწყვეტს სხვაგვარად. Აი ეს რო დავამატოთ, რომ სრულად იყოს შესაბამისობაში ასოცირების ხელშეკრულების 105-ს მე-6-სთან. Ანუ ასე რო ჟღერდეს, სარჩელის მიღება სასამართლოში არ გამოიწვევს კომისიის სამართლებრივი აქტების მოქმედების შეჩერებას, გარდა იმ შემთხვევისა, თუ სასამართლო გადაწყვეტს სხვაგვარად. Როგორც არის, აი სიტყვა სააპელაციოს ნაცვლად, უბრალოდ სასამართლო ჩაიწერება, იმიტომ რომ ჩვენთან სააპელაციო ორგანო სასამართლოა. კი ბატონო, აი დავამატებ მეც, ესე იგი, ამ პირველ პუნქტთან დაკავშირებით, სადაც წერია, რომ ავტორიზირებული მფლობელი პირის ან უნდა გადაწყვეტილების ახსო კომისია უფლებამოსილია დანიშნოს სპეციალური მმართველი. Აი აქ რო დაემატოს სიტყვები დანიშნოს სპეციალური მმართველი განსაზღვრული კონკრეტული უფლებამოსილების აღსასრულებლად. აბა რომელი? პირველზე არის საუბარი. პირველზე. პირველი მოხდეს პირველი პუნქტი. ირაკლი გთხოვა. პირველზე ბატონ კახის გავცემ პასუხს, ანუ ჩემი აზრით კონცეპტუალურად მე მგონი ორივე ერთი და იგივე რაღაცას გულისხმობთ, უბრალოდ ჩემი აზრით დამატებაა ზედმეტია, იმიტომ რომ რაც მე მახსენდება ნორმატიულ აქტებში, სადაც წერია, რომ ავტომატური გასაჩივრება ავტომატური შეჩერებას არ იწვევს, არსად ეგეთი დათქმა არ არის, იქიდან გამომდინარე, რომ ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის 39 მუხლი პირდაპირ ამბობს, რომ ანუ არის რამდენიმე პუნქტისგან შედგება, პირველი არის რომ ავტომატური სუსპენზიური ეფექტი აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ გასაჩივრება ავტომატურად აჩერებს. მეორე პუნქტში არის ჩამოთვლილი, რომლის მოქმედება არ ჩერდება და მესამე უკვე იმას ამბობს, რომ რომლისაც ავტომატურად არ ჩერდება, სასამართლოს მაინც შეუძლია ასეთ საკითხებზე მომართვის შემთხვევაში იმსჯელოს და შეაჩეროს. ჩემი აზრით, ამიტომ ეს ფარავს ამას და უბრალოდ გადავტვირთავთ ამ პუნქტს, კონცეპტუალურად არანაირი წინააღმდეგობა არ გვაქვს ამასთან. მოგაცრავად, რანუ ჩაერთვებით, ისეთ მე მოგანიშნებთ, ისე ჩავერთოთ თუ შეიძლება. Პირველ თქვენ გინდათ უპასუხოთ ამას, ერთი დაზუსტება და მე უნდა გავიგოთ უკვე. ბატონ კახი, ბატონო ირაკლი, არაფერი არ იცლება, სიტყვა სიტყვით გადმოდის ასოცირების ხელშეკრულების 105 მუხლის მე-6 პუნქტის რედაქცია. Ის რომ საპროცესო ადმინისტრაციული კოდექსის 39 მუხლს აქვს მეორე პუნქტი და მესამე პუნქტი ვიცით, მაგრამ მეორე პუნქტში ის კანონში რო არის მითითებული, რომ არ ჩერდება, ეს შეიძლება გამოყენებული იქნეს იმდაგვარად, რომ სასამართლომ არასოდეს არც ერთი კომისიის გადაწყვეტილების გაჩერება არ მოინდომოს დავის ბოლომდე განხილამდე. ამიტომ გთხოვთ, არაფერი ხომ არ იცვლება, თქვით, რომ ეს სამი სიტყვა რო დაემატოს, არაფერი არ შეიცვლება და ზუსტად იქნება გადმოტანილი ასოცირების ხელშეკრულების 105 მუხლის მე-6 პუნქტი და თუ ეს არ გადატვირთავს, მართლა არ გადატვირთავს, ეს სამი სიტყვა დავამატოთ. კი ბატონო, იყოს როგორც წერია, სარჩელის მიღება სასამართლოში არ გამოიწვევს კომისიის სამართლებრივი აქტების მოქმედების შეჩერებას თუ სასამართლოს სხვაგვარად არ გადაწყდება. მოკლედ რეპლიკას გავაკეთებ. მე როგორც იურისტი და კომისიის იურისტი არ ვარ ამის კონცეპტუალური წინააღმდეგი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ისედაც ეგ მოიაზრება, უბრალოდ სამართლებრივად მგონია ტექნიკის თვალსაზრისით პრობლემა, თუ პარლამენტის იურიდიული ჩათვლის ამას გაატარებს, რომ ამ კუთხით არ იქნება პრობლემა, რომ ნორმაში კიდევ ერთხელ რაღაცა რაც წერია სხვა კანონში ეწეროს, ну კონცეპტუალურად ჩემი აზრით არ არის პრობლემა. მოკლედ იგივეს ვიტყვიო, ანუ პრინციპულად ამის წინააღმდეგი არ ვარ და არანაირად არ ვარ. უბრალოდ ლაპარაკია, შენ ლაპარაკობ ასოცირების ხელშეკრულების მუხლზე, ის ვერ არ არის კანონის მუხლი. ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ის კანონის მუხლის ენაზე ასე იკითხება და ეს არის იდენტური, ანუ გამოსახავს იმ შინაარსს და რაც ირაკლიმ თქვა დანარჩენი, არ ვაწინააღმდეგებით. ფორმულება გავაკეთოთ სამართლებრივად. დავაზუსტოთ და არ არის პრობლემა, გასაგებია. შემდეგ ამ პუნქტთან მეკავშირებით ვის აქვს კიდე შეკითხვა? პირველი მუხლის პირველი პუნქტთან დაკავშირებით გნავთ თქვენ ბატონო სერგეი თუ ვის აქვს? კი ბატონო, გადავდივართ პირველი მუხლის მეორე პუნქტზე. პირველი მუხლის მეორე პუნქტთან დაკავშირებით ვის აქვს შეკითხვა? თითოეულ ქვეყანას ვერ გავყვებით ახლა წესი ასეთია, ამიტომ მეორე პუნქტთან დაკავ. Ხო და მეორე პირველი მუხლის მეორე პუნქტთან ეხლა რა შეკითხვებიც გაქვს, ყველა დასვით ერთად თითოეულ ქვეყანას ვერ გავყვები, ხე ეგ არ არის წესი. კანონპროექტს აქვს ერთი მუხლი და არის ორი ქვეყანსი, თითოეულ ქვეყანზე სულ შეკითხოს ეხლა და მიზანი თუ არის საღამომდე გაჩერება, არ ვიცი და თუ შეკითხვის დასმა დროს არ გიზღუდავთ დასვით შეკითხვა. Ხო და მაგი შედის 56-ში არის ძირითადი ცვლილებები და მეორე პუნქტში რაც შედის დასვით ნებისმიერ ქვეყანსთან შეკითხვა, მაგას გეუბნებით. Primas ეხება ეს ხო სანამ მეორეზე გადავალთ მუხლების მიხედვით ესე გავყვეთ ხო სწორად ხდები არ ვიცი რაღაცა მაშინ შემისო როგორც არის დოკუმენტი წარმოდგენილი არ ვიცი ეგ არის როგორც წესია ისეა წარმოდგენილი ხა არ გვინდა ჩუბიზე რა საჭიროა გაჩქარებულის გარეშე და გაცილებით ადვილი იქნება ვერ გავიგე ხა გავყვეთ კი ბატონო 50 მუხლი 56-ზე პირველ პუნქტში როგორც თქვი უკვე რომ უზრუნველყოს კომისიის გადაწყვეტილების აღსრულება სასურველია დაემატოს დავამატოთ ამ შემთხვევაში რომ ესე იგი ეს გასაგებია უბრალოდ გავიარეთ კომისიასთან დაკავშირებით მოკლედ დანიშნვის თვალსაზრისით მუხლი 56-ის მესამე პუნქტში ესე იგი ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ესე რომ გარკვეული უფლებამოსილებით სრული პაინით წამი როგორ არის აღჭურვილია სრული წარმომადგენლობის უფლებით ხო შესაბამისად ჩვენ გთავაზობთ რომ ამ შემთხვევაში აქ იყოს კონკრეტული უფლებამოსილება იყოს განსაზღვრული ეს მნიშვნელოვანია იმიტომ რომ წარმომადგენლობის უფლება სასამართლოში ანუ დაცვის შესაძლებლობა რო გქონდეს იმიტომ რომ დაუყოვნებლივ ასრულებას ნიშნავს რეალურად აქ რაც არის ესე იგი მესამე პუნქტში არის ესეთი ფორმულირება რომ სპეციალური მმართველის დანიშნვის შესახებ კომისიის გადაწყვეტილება ძალაში შედის კომისიის სხდომის მიღებისთანავე აი ეს მესამე მუხლზე ვსაუბრობ ანუ მესამესთან დაკავშირებით შეკითხვა რა არის კი ბატონო რო რა შევიდეს ცვლილება თუ? ხო, შევიდეს ცვლილება და კონკრეტული უფლებამოსილებით იყოს დანიშნული. კი ბატონო, გასულეთებას უგავთ მოსაწილე. ესე იგი, ჩვენ როგორც თქვით და როგორც წერია, დროებითი მმართველი შედის იმ გადაწყვეტილების აღსასრულებლად, რაც კომისიის გადაწყვეტილებაში წერია, ზუსტად. და შესაბამისად ჩარჩო ისაზღვრება ამ კუთხით. რაც შეეხება უფლებამოსილებებს, უფლებამოსილები ამ გადაწყვეტილებისთვის, რადგანაც ეს როგორც ვთქვით, სამი მნიშვნელოვანი დარღვევა, კერძოდ კონცენტრაციის დარღვევა და ორი მნიშვნელოვანი სპეციფიკური ვალდებულების შესრულება, დაშვების ვალდებულების და სატარიფო ვალდებულების ჩვენი აზრით აქ უფლებამოსილებები რაც წერია შესაძლოა სამივე შემთხვევაში მართვას დაჭირდეს იმისთვის რომ ამ კონკრეტული დარღვევების გამოსწორება ან კომისიის შესაბამისი გადაწყვეტილება რომ აღმოიფხვრას ეს კანონდარღვევა აღსრულდეს ამიტომ ეს უფლებამოსილებები რომელიც აქ უწერია დროებით მართვას ჩვენი აზრით ამ დარღვევების აღმოსაფრთხილად დასჭირდება მაგრამ თვითონ მიზანი და ასე ვთქვათ მართველის ფუნქცია და დანიშნულება რისთვისაც შევა იქ განსაზღვრული იქნება კომისიის გადაწყვეტილებაში ცხადია და ეს წერია კანონში რომ შევა უშუალოდ ამ კონკრეტული გადაწყვეტილების აღსასრულებლად. ხო და სწორედ ეგ შემოგთავაზეთ, 56-ის პირველში რომ. კი ბატონო. გაცრავად ანუ მე-11 პუნქტში იმ მუხლის რომელსაც თქვენ კითხულობდით წერია ესეთი რაღაცა რომ რაც ბატონმა კახიმ თქვა ანუ ეს რო ასახული გვაქვს ეს მინდა უბრალოდ დაგანახოთ რომ კომისია აღსასრულებელი გადაწყვეტილების შინაარსიდან გამომდინარე განსაზღვრავს სპეციალური მმართველის უფლებამოსილებებსა და პასუხისმგებლობებს ანუ და მე მოყვება და მე კიდევ არის ერთი პუნქტი რომელსაც ეხლა ვეკეთყვით ეს არის მე-14 სადაც წერია რომ ბათილია სპეციალური მმართველის მიერ მიღებული ყველა გადაწყვეტილება განხორციელებული ქმედება თუ ისინი მიღებული, განხორციელებული არ არის კომისიის მიერ მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში, ან ორი რაღაც არის, ერთი რო წერია, რომ აუცილებლად იმ უფლებამოსილების ფარგლებში უნდა იმოქმედოს, რაც აღსასრულებელი გადაწყვეტილების შინაარსიდან გამომდინარეობს და მეორე კიდე ამის გადაზღვევის მექანიზმი, რომ თუ გასცდება ესეთ უფლებამოსილებებს, რასაც კომისია განუსაზღვრავს, ამ შემთხვევაში ესეთი ნებისმიერი ქმედება ან მიღებული გადაწყვეტილება ბათილია. ხო და მაშინ სწორედ მაგ ლოგიკას რომ მივყვეთ, მაშინ 56-ის პირველ მუხლში რა გიშლით, რომ ჩაწეროთ, რომ როდესაც ინიშნება უფლებამოსილია დანიშნოს მართველი, დაემატოს ფრაზა, რომ განსაზღვრული კონკრეტული პასუხისგებლობებით. Ანუ აქ რო შევიდეს, იმიტომ მე ამბობთ, რომ შინაარსიდან გამომდინარეობდა, მაშინ ამ მუხლში თავიდანვე იყოს აღნიშნული, რომ მართველი შედის კონკრეტული პასუხისგებლობებით. და კონკრეტული პაიმით რა ქვია უფლებამოსილებებით, იმიტომ რომ აქ მთელი პრობლემა ზუსტად ის არის, რომ რეალურად თქვენ იმ სამ პუნქტზე სამართლებრივ ტექნიკაზე ვლაპარაკობთ, ბატონო, თქვენ იმ სამ პუნქტზე ბატონო კახა ნახეთ, რომ ვიტყვი ჩემს მოსაზრებას, თუ შეიძლება და ალბათ გააადვილებს ეს ჯელობას. აი ხლა პირველზე ვთქვი 56-ის პირველ პუნქტში. ანუ ხო, ხო. Ano, ნახეთ ბატონო კახა როგორ რა სიტუაცია რეალურად იმ სამ თემაზე, რასაც თქვენ ამბობთ, კონცენტრაცია, უფლების დაშვება და სატარიფო, ასე ვთქვათ, თემები, რაზეც განსხვავებულ რეგულაციას თავაზობთ დანარჩენის სხვისგან. Სწორედ არის საუბარი იმაზე, რომ ასეთის არსებობის შემთხვევაში მართველს რეალურად აქვს აბსოლუტური ძალაუფლება გადაცემული, ანუ სასამართლოსთან მიმართებაში, ანუ რეალურად თემა არის ის, რომ მართველი არის აღჭურვილი ფაქტობრივად ყველა იმ უფლებამოსილებით, რაც კი შეიძლება კომერციულ ორგანიზაციაში კონდეს ნებისმიერი სტრუქტურის წარმომადგენელს, დამფუძნებლიდან და დირექტორთა საბჭოდან დაწყებული, დამთავრებული აღმასრულებელი დირექტორით. Ამიტომ შესაბამისად, აი აქ რო ჩაემატოს, რომ თქვენს მიერ მაშინ ან კონკრეტული მაგალითი მოგვიყვანეთ თქვენი აზრით, რატომ შეიძლება, რა არის ის აუცილებელი მიზეზი, რა უფლებამოსილებები შეიძლება დაჭირდეს, მას რა ქვია, დანიშნულ მართველს, იმისთვის, რომ რაღაც გადაწყვეტილება მიიღოს. ცოტა გაუგებარია. ეს პუნქტია ზუსტად ის, რაც ჩემში მაგალითად იწვევს იმ განცდას, რომ რეალურად თქვენ შეგიძლიათ მსგავსი აი სამი თემის შემთხვევაში პრაქტიკულად კერძო საკუთრების გაყოფა მოახდინოთ ცუდი განზრახვის შემთხვევაში. და უფლებამოსილებები არის იმდაგვარი, რომ რეალურად სასამართლოს ჩარევაც კი ვერ ხერხდება, იმიტომ რომ დანიშნვა ხდება ეს გადაწყვეტილების მიღებისთანავე კომისიის, ანუ გასაჩივრება აქ ვინ უნდა მოახერხოს თვითონ ეს კონცენტრაციის საკითხი ხოლმე დანარჩენებზე არ ხდება. თუნდაც კონცენტრაციის საკითხი იყოს, რა მნიშვნელობა აქვს კონცენტრაციის საკითხი რო იყოს? მნიშვნელობა დიდი აქვს ბატონო ლევან, იმიტომ რომ დანარჩენი ორი საკითხი მოქმედ ბიზნესს ემართება და მოქმედი ბიზნესმა შეიძლება დაარღვიოს და პირველი საკითხი, რაზეც საუბრობთ, იქ ფაქტობრივად ეგრეთ წოდებული სკრინინგის საკითხია, ანუ ახალი ან ინვესტორი მოდის ან ყიდულობს წილს ან მერჯერი ხდება. განსხვავება დიდია ძალიან. კი, მესმის რომ განსხვავება დიდია, მაგრამ თვითონ მიმდინარეობიდან გამომდინარე. ეს ფორმა ვიცით თუ შეიძლება რა შეკითხვის ფორმა, შეკითხვა რა არის და პასუხი მივიღოთ. შეკითხვა რა არის? ეხლა როგორ გავაკეთო ბატონო სვამ ამ შეკითხვას და ეხლა რომ გავიგო საბოლოოდ შეკითხვა რა არის? შეიძლება თუ არა დაემატოს და მე ბატონი კახა გვაქვს ეს პასუხი. ხო და ვეკითხები ეხლა ვერ გავიგე, მეტი როგორ უნდა ჩამოთვალო ეხლა შეკითხვები პირდაპირ მივაყოლოთ თუ როგორ არის? თემაზე დია. ანუ იქ შეიძლება თუ არა შეზღუდული უფლებამოსილებები დაემატოს ზემოთ, ქვერასწავლით, ხო ეს არის შეკითხვა? ანუ განსაზღვრული კონკრეტული უფლებამოსილებით რო შევიდეს მუხლში, ცვლილება რომ დაემატოს ფრაზა განსაზღვრული კონკრეტული უფლებამოსილებით. პირველ მუხლს რა შეეხება? კი ბატონო. კი ბატონო. და მე რა გავაკეთებ? ესე იგი როგორც ირაკლიმ თქვა, გადაწყვეტილება, რითიც დროებითი მართველი შესაძლოა დაინიშნოს, არის აბსოლუტურად კონკრეტული გადაწყვეტილება, რისთვისაც აღსასრულებლად შედის და ეს მარტო მაშინ კი არ განისაზღვრება. ეს განსაზღვრული არის იმ დარღვევების წარმოშობისას, ანუ ამ დარღვევის წარმოშობისას საწყისშივე. პირველად, როდესაც ჯერ პირველად გაფრთხილება მიიღო, ანუ პირველი სანქცია მიიღო და შემდეგ სამი ჯარიმა მიიღო. შესაბამისად, პირველივე სამართალდარღვევისას ეს კონკრეტული დარღვევა და კომისიის კონკრეტული გადაწყვეტილება რა უნდა გამოსწორდეს, იქიდანვე არის ფიქსირებული. შესაბამისად, თუ ამ სანქციების შემდეგ არ აღასრულა კომისიამ ეს გადაწყვეტილება, ეს არ აღმოფხვრა ეს კანონდარღვევა, ის ვერ იცვლება ზუსტად იმავე სამართალდარღვევის აღმოფხვრისთვის იმ უფლებამოსილებით, რომ ეს აღსრულდეს, ინიშნება დროებითი მართველი. შესაბამისად, ეს წერია მე-11 მუხლში. და მეტიც მე ირაკლი მეორე მუხლზე მიანიშნა, სადაც წერია რომ მეორე მხრივარი დაზღვეული კიდევ რომ დროებითი მართველი რომელიც ამ კონკრეტული გადაწყვეტილების აღსასრულებლად შევიდა, ეგრძალება ისეთი ქმედება, ან უფლებამოსილების ან კონკრეტული მოქმედების განხორციელება, რომელიც სცდება ამ მიზანს. შესაბამისად, ჩვენი აზრით ეს დაზღვეულია და სხვა მეტი სხვაგან ჩაწერა რა უნდა ჩაიწეროს არც კი ვიცი. თუ არ მეშლება, ანუ დროებით მართვას ამ შემთხვევაში ნიშნავს არასასამართლო ამ კონკრეტულ შემთხვევაში არაბეთ პირდაპირ კომისია, ხო სწორია? First screening-ის შემთხვევაში კი, მაგრამ სპეციფიკური ვალდებულების შემთხვევაში არა, ნიშნავს სასამართლოს. ხო, აი მაგ თემას ებმევა ეს საკითხი, ეხლა თუ გნებავთ მერე გადავიდეთ მაგ საკითხზე, თუ გნებავთ ეხლა ვიმსჯელოთ. ანუ თემა ის რომ ისევ დადგება ის დღის ეს რიგ შეესაბამება. ლევან დიდი ბოდიში რა, ჩვენ ეხლა კი ვერ ვიმსჯელებთ, დავსვამთ შეკითხვას და მივიღებთ პასუხს. ეხლა მსჯელობა არის უსასრულო მოცემულობა და ამიტომ მე მინდა რომ მივიღოთ ეს შეკითხვები და პასუხები ეხლა და მოდი რა კონკრეტული პასუხი მიმაგრებთ რომ აბა ვიმსჯელოთ ეხლა ამაზე ვიმსჯელოთ ერთი კვირა უკვე და ყოველ კვირა ვიმსჯელოთ თქვენ ეხლა კიდე რამდენჯერ უნდა გამათქმევინ ეხლა გუშინ ვღახაბ ეხლა უსმინე იმეჯში და აი დაწყნარებული ვიყავ ისეთი კარგი რაღაცას ვიღებ თურმე რომ ბედნიერები უნდა ვიყოთ ამდვილად არ ვიღებ ცუდკანონს ეხლა და სუბიექტური შემოსევები გასაგებია ამდვილად არ ვიღებ კანონს რომელიც გააუარესებს მდგომარეობას რომ უნდა ვიმსჯელოთ რაღაცაზე და მათ შორის კი ბატონო მსჯელობას მივცეთ კითხვა პასუხის ფორმა თითოეული პუნქტის კონკრეტული ქვეპუნქტთან მიმართ Tebashi Ratsaris meore mosmenis mizani. Kto? Ki batono, pirval punktze anu ar khar tanakhvar rogor tsxdebbi, kho? Chveni azrit tseria shesammis mukhlebshi. Ki batono, gasagebia. Gavqvet mashin shemdegs, ese igi ესე იგი, სადაც წერია, რომ სპეციალური მმართველი ინიშნება კომისიის გადაწყვეტილების აღსრულების უზრუნველყოფამდე. დიახ. Აი, აქაც ამ შემთხვევაშიც გთავაზობთ, რომ აქ იყოს მმართველი ინიშნება გარკვეული გონივრული ვადით, რაც საკმარისია მისთვის დაკისრებული უფლებამოვალეობის შესასრულებლად, მაგრამ არაუმეტეს რაღაც ვადა რო ჩაიწეროს. Ამაზე რამდენად ხართ თანახმა, იმიტომ რომ ეს ის მუხლია, რომლითაც გამოდის, რომ ფაქტობრივად რაც გარკვეულ შემთხვევაში შეიძლება მუდმივად დარჩეს დროებითი მმართველი კომპანიის მას რა ქვია, აღსრულების ნაწილში და მთლიანად მართვაში. Აი ამას როგორ ფიქრობთ? კი ბატონო, გიპასუხებთ. ჩვენი აზრით ეს მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, როდესაც საქართველოს კანონი 4ჯერ დაარღვია კომპანიამ, 4ჯერ განუსაზღვრა კომისიამ გადაწყვეტილებით, რომ აღმოეფრა დარღვევა, შესაბამისი სასამართლო კონტროლი გაიარა ამ გადაწყვეტილებმა, შეიძლება მართალია ჯერ პროცესი არაა დასრულებული, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს დროებითი მმართველის შესვლის შემთხვევაში, ორ შემთხვევაში სასამართლოს მიერ დანიშნული და ერთ შემთხვევაში ჩვენი დანიშნული, მაგრამ სასამართლოში კონტროლგავლილი რაღაცა მომენტში, ვთქვათ, რაღაცა ვადაში სასამართლო პროცესებიც დასრულდება არსებითი განხილვების დონეზე და თუ კიდევ აგრძელებს კომპანია ამის შეუსრულებლობას იმ გადაწყვეტილების, ჩვენი აზრით დროებითი მმართველი მანამდე უნდა იყოს, სანამ არ აღმოიფხვრება. დროებითი მმართველის ვადის ან საერთოდ შეუსრულებლობა კომპანიის ხელშია შეასრულოს გადაწყვეტილება და არც დროებითი მმართველი დაინიშნება და თუ დანიშნულია იმ წამსვე გამოვა, იმიტომ რომ აღსრულდება ის კომისიის გადაწყვეტილება, რომელთაც არის შესული. Ხო ბატონო კახა, ეს არგუმენტი ცოტა გაუგებრაჯეს. Თემა ის არის, რომ უბრალოდ რო კონფლიქტია, ხო, კომპანიას და არეგულირებელს შორის და იმიტომ ინიშნება დროებითი მმართველი რეალურად, ხო? ანუ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ რასაც ვეთქვით, კაცო თავიდანვე გააკეთოს ყველაფერი და მას საერთოდ შესვლაც არ მოგვიწევს. ლოგიკა ეს არის თქვენი. ან შესვლის მერე რასაც ვეუბნები გააკეთოს და მერე შესაბამისად ჩვენ გამოვიყვანთ დროებით მმართველს და აქ თემა ზუსტად ეს არის, რომ თუ ვერ თანხდებით თქვენ და კომპანია ამ შემთხვევაში გამოდის რომ დროებით მმართველი მუდმივად უნდა დარჩეს. რატომ ამბობთ ნაწილს ჩემი ნათქვამისას მე პასუხს როგორ ვამბობ? არა, გეტყვით რატომ ამბობთ, იმიტომ რომ მე მოიხსენია პროცესში სასამართლოც. მარტო ჩვენ არა ვართ. მთელ ამ პროცესში მათ შორის დროებითი მმართველის აღსრულების მომენტში თუ ასეთი მოხდა თქო და ის სასამართლო უსასრულოდ არ გრძელდება, მაქსიმუმ 1 წლის ვადაში ან 2 წლის ვადაში, რასაც თქვენ ამბობთ, რომ რაღაცა ვადა ჩაუდეთ, სასამართლო პროცესის დასრულდება შესაბამის დარღვევაზე. ანუ არსებითი განხილვებიც მორჩება. და თუ ამ შემთხვევაში არა მარტო კომისია, არამედ სასამართლოც ეუბნება, რომ ეს დარღვევაო, შესაბამისად დროებითი მმართველი ამ დარღვევის აღმოსაფრულად უნდა დარჩეს. Manam sanam არ აღმოიფხვრება. Ერთი წამით, მაშინ თქვენ რასაც ამბობთ, თქვენ თავზე წინააღმდეგებით, ეხლა თუ კი სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, რაც სავალდებულო იქნება კომპანიისთვის აღსასრულებლად, შესაბამისად, მაშინ დროებითი მმართველის ფაქტობრივად უვადოდ დანიშნა, მაშინ ჩაწერეთ პირდაპირ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებამდე. Მაშინ უვადოდ დანიშნა რა საჭიროა? Რის აღსრულებამდე უკაცრავად. Თქვენ ხო ამბობთ, რომ სასამართლო ამასობაში ჩატარდება სასამართლოები და შესაბამისად სასამართლოს გადაწყვეტილება უნდა აღასრულოს, ხო მართალია კომპანია? Diya. Ასეთ შემთხვევაში დროებითი მმართველი რაღაც ვადით რო განისაზღვროს გონიურულით ან სასამართლოს აღსრულების არა ბატონო ლევანი ის დროებითი მმართველი სასამართლოს დანიშნულია იმ გადაწყვეტილების აღსასრულებლად არა გარკვეულ შემთხვევაში თქვენ ნიშნავთ ერთ-ერთი სასამართლო არ ნიშნავს ყველა დროს დროებით მმართველს ერთსამ ბატონო მნიშვნელოვანი საკითხია მნიშვნელოვანი კი მაგრამ თუ შეიძლება ვისაუბროთ დავასრულებ ამას რა კითხვა მაქვს ამასრულებინეთ ერთსამ ანუ აქ მნიშვნელოვანია ხა ბატონო კახა თქვენ თვითონვე ამოწყვეტილად საუბრობთ სხვადასხვა პუნქტებს თემა ზუსტად ის არის რომ დროებით მმართველს შესაძლოა დამასრულებინეთ ხა გამაგებინეთ ამასრულებინეთ შეიძლება ბატონო დროებით სასამართლოს ნიშნავს დროებით მმართველს სასამართლო ნიშნავს მხოლოდ გარკვეულ შემთხვევებში. Თქვენ ახლა ფრაზას ისე ამბობთ ხოლმე, მსმენელს შეექმნება შტაბის. Გარკვეულ არა, 3-დან 2 შემთხვევაში. ო, მაგრამ დაამატეთ, მე მაგ შემთხვევებზე ვსაუბრობ, ზუსტად თორე წინა შემთხვევები ხო გავიარეთ, რაზეც შევთანხმდით. იმ შემთხვევებზე ვსაუბრობ, ზუსტად როდესაც დროებითი მმართველი ინიშნება პირდაპირ კომისიის მხრიდან. მხოლოდ მაგ შემთხვევაზეა ვსაუბრობ. და არა მხოლოდ სასამართლოს. და ამიტომ ნუ წარმოაჩენთ ისე რომ მსმენელს შეექმნება. მაშინ დააზუსტეთ, იმიტომ რომ თქვენ რო ლაპარაკობთ, ანუ დროებითი მმართველი სამივე შემთხვევაში თავიდან ინიშნება და თქვენ თუ არ იტყვით რომ ერთ გულშემთხვევას გულისხმობთ თავიდან ვეთქვი ამ შემთხვევებზე ვსაუბრო ბატონო კახა სადაც კომისიას ეძლევა ბატონო კახა ბატონ ლევას ნერვების გამოსთა აქ მიზანი და მოდით შევიარაღდეთ ამ გამოცდილებით და მაქსიმალურად დამშვიდეთ ბატონ ლევან მე თქვენ როცა გეუბნებით ხო თქვენ არ მოგწონთ ხოლმე ჩემი ასეთი ფრაზა რომ კონსენსუსის მიღწევა არ არის მიზანი კარგია მაგრამ მიზანი არ არის ამის მე როგორც პარლამენტარს ჩვენ კოლეგებსაც გვაინტერესებს თქვენი აზრი შემდეგ მომხსენებლის აზრი რომ მე მივიღო გადაწყვეტილება თუ ეს კონსენსუსი ვერ შედგება ეს იმას ნიშნავს რომ თქვენთვის მიუღებელი პასუხით დასრულდა ეს პასუხი და თუ შეიძლება ამ სისტემაში დავრჩეთ რა რომ შეკითხვა ბატონობა თქვენ ძალიან კარგად შეიარაღდით უბრალესობაში დარჩენის შემდეგ როდესაც გადაწყვეტილება მიიღეთ ვატყობ ამ ძალიან კარგად აითვისეთ ეს ყველაფერი ძალიან კარგად ძალიან კარგად შეიგეთ ყველაფერი რასაც მეუყურებდა ეხლა ძალიან კარგად ჭუის რიგევა თქვენთვის შეინახეთ და სახში დატოვეთ როცა აქ მოდიხართ ხოლმე რა მე ყველაფერს ისე ვაკეთებ რომ დამშვიდებულად დავასრულო ეს დამშვიდებულად მივდივარ რა გინდა ვერ გავიგე პუნქტებზე თქვენ გინდათ რომ გამოცადოთ ეხა ჩვენი მოთმინება და ვით გამოთმინება უნდა გამოცადო სვამ კითხებს რომელიც და დაასვის საკითხი და პასუხი მიიღე ხა ხო ვიცით ყველა მაგვინძივართ რომ შეთვის მის საკითხი პასუხი არ არის თქვა რომ ფორმალურად მე წავიკითხო კითხები და თქვენ ფორმალურად წყარის ფორმულება არ არსებობს ეხა მათქმევინებ ეხა სულ შეყვარნაი ლაპარაკო ამიტომ მოთმინებით გელოდები შეყვარნაი ლაპარაკო ხო კი ბატონო ძანე ანუ რას მეუბნები ეხლა შენ რომ წავიკითხო ეხლა მე კითხვები თქვენ ფორმალურად 7 სახით მომისმინოთ, მე კახამ გააკეთოს 7 სახით რომ არ ეთანხმება არც ერთ პუნქტს და მე უყარეთ კენჭი. ავი ეგრე გააგრძელეთ მაშინ რა. ძალიან თუ გაქვთ პასუხი კი ბატონო, ახლა ყველას ვიცით ჩვენ რომ აქ არის ამ კანონპროექტით ეს მე მგონი მივიღეთ ერთ-ერთი ცუდი კანონპროექტი ნამდვილად და არ მიგვიღია. ბევრი ვიმჯელეთ, გასაგებია რომ არის შეიძლება. არა ბატონო რომა ესე არა, როგორც თქვენ გაასაღეთ მედიაში ყველამ ერთად რომ თურმე ისე კონსენსუსია მიღწეული რომ გადასარევი კარი ათქმევინეთ ახლა ვერ გავიგე რა პარალელურად ლაპარაკობ ვერ გავიგე მუდმივათო. რაც თქვენ გაასაღეთ რომ განვისწავლე ეგეც სხვადასხვა. რა გინდა ახლა? რაც თქვენ გაასაღეთ გუში რომ თურმე იდეალური კონსენსუსი არის, შემდგარი ესე არ არის და მთავარი პრობლემა ისევ რჩება იმ ნაწილში, როდესაც კომისია თვითონ ნიშნავს დროებით მმართველს, მე თვითონ აღასრულებს რაც უნდა იმას და მეწარმეს რჩება მხოლოდ ერთადერთი შანსი რომ წლების მერე სასამართლო სისტემით მიღებული გადაწყვეტილებით რაღაცა დაიბრუნოს, ოღონდ ის რაღაცა ისევ კომპანიის ასე ვთქვათ მთავარი შინაარსი კი არ არის, არის რაღაც კომპენსაცია, რომელსაც ვინ როგორ გაითვლის კიდე არავინ არ იცის. ეს მთავარი საკითხი საკუთრების ხელყოფასთან დაკავშირებით დარჩა იმ სამ შემთხვევაზე, რაზეც ლაპარაკობს ბატონი კახაბექაური, კონცენტრაციის იმას რა ქვია ტარიფებთან დაკავშირებით და დაშვების უფლებებთან დაკავშირებით. ანუ თქვენ ფაქტობრივად გაყავით გარკვეული დოზით რაღაც თემები, დანარჩენზე დატოვეთ ყველაფერი ისე როგორც იყო. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩემთვის გაუგებარია და ამ კითხვებს იმიტომ ვსვამ, სასამართლოთი რატო არ გინდათ რომ იყოს დანიშნული ისევ დროებითი მმართველი და რატომ არ გინდათ რომ სასამართლო იყოს იყოს თავარი არბიტრი. Კომისია უნდა იყოს თავარი არბიტრის დამკვეთით შემსრულებელიც და მერე ამ კომპანიებისთვის თავის გამძრობიც. Რა ვიცი, ეს თუ გინდათ მიიღეთ ეკანონი და როგორ ეკონომიკურ პოლიტიკას აყალიბებ კიდე პარლამენტში, მაგაზე რომ დამთავრდება ეს წესია, მერე ვილაპარაკოთ მაშინ. Კი ბატონო, მაგაზე რომ უნდა ვილაპარაკოთ, მაგისთვის ყველანი მზადა ვართ და ყოველ შემთხვევაში თუ პონქტთან დაკავშირებით რაიმე გაგუპასუხეთ, კი ბატონო, ერთი შეკითხვები და ლევან შენთან. კი ბატონო, პასუხი ერთ წუთი ხარ. დარწმუნებული ხარ, რომ აი მთელი სიღრმისეულად რასთან გვაქვს საქმე, ნამდვილად იცი, იმიტომ დამთავრდება ყველაფერი და მე ვიღებ. შენ დარწმუნებული ხარ, შენ დარწმუნებული ხარ, მე მგონი არ ხარ დარწმუნებული რომ არა. მე კიდე შენზე მგონია რომ არ ხარ და კიდე ბევრ რამეში არ ხარ მგონია დარწმუნებული. რა და სვის დაკრულზე ცეკვავ კიდე ესეც მგონია რომ იცი. ვორჩი ამ შეურაცხყოფებს და შენი Esquerda se era tiva para que rounda quadrada rounda economic politics committee is თავმჯდომარე ხარ და 4 წელია რა ხდება ეკონომიკაში ვერ შენ გაგირკვევია და ვერ სხვას და არც პასუხი არ მოგითხოვია კიდე არავისთვის თუ ძალიან გაინტერესებს თუ ეგლაპარაკი გინდა შემიძლია გავაგრძელო კიდე მათ შორის გინდა ენერგეტიკა იქნება და გინდა ტელეკომუნიკაცია იქნება რა პოლიტიკას ატარებ ერთი მითხარი თუ იცი დიდი მადლობა ყველაფერს გავარკვევთ. Შენ რო რაღაცა ძალიან გვიან გამოიღვიძე, ყველანი მოხარული ვართ ამ გავუღვიძებით და გვინდა რომ რაღაცნაირად როგორც ჩანს ძინარე ფორმაში მოგიყვანეს ქართულ ოცნებაში და ბოლოს გამოიყვანეს. მე მგონია რომ ძალიან პირადულ შეურაცხყოფაზე გადადიხარ და მაგისთვის ერთ ალიკურს მიიღებ მაგისთვის ეხლა მე ესე მგონია რა. მომისმიერ არ უნდა მაგაშია. არავის არ შეიძლება შეგურის სახით ლაპარაკი რა. მიიღებ ერთ ალიკურს ხო გეუბნები რა. მგონი ექიმი ხარ. თვითონ ისი რომ ღირსი იქნება. ბოლინგი ბულინგის სპეციალისტი თუ ხარ აგვიხსენი ეხა ბოლოს და ბოლოს და შეიძლება პოლიტიკური ბულინგის არავის არ ეშინია რა გეხვეწები რა შეაშინე ვისაც შეშინებია ის და დააწყნარდით უზმახა გეხვეწები რა მორჩი რა ამ რაღაცა ბოდიას და დემაგოგიას რა შენ ხარ უზრდელი ეხლა და მაგისთვის მიიღებ რა დემაგოგიას მაგასაც უნახავთ ვინას მიიღებს დემაგოგიას ხარ მეთქი და მიიღებ მაგარ ალიყურს რა და ღირსი ხარ და ცოტა ღირსება შეინარჩუნე ცოტა მაინც ბოლოში რა ცოტა მაინც შეინარჩუნე ბოლოში გეუბნები რა ცოტა მაინც თუ კიდე ცოტა რესურსი ვინ გამოიღვიძა გვიან მაგას ვხედავ შენ არც გამოგიღვიძია მე ვხედავ რა და კმაყოფილი ხარ მე მგონი რა. დავასრულებ თუ შეიძლება ამ თემაზე. შემდეგი საკითხი რა არის? ესე იგი მოკლე პასუხს გავცემ ამაზე. თუ ლაპარაკობთ და როგორც ჩანს გამოიკვეთა ამ ნაწილში ამ კითხვის ფორმულირებისას რომ საუბარია მხოლოდ კონცენტრაციის საკითხზე შეუსრულებლობის შემთხვევაში დროებითი მმართველის დანიშვნის მექანიზმის შესახებ, სადაც კომისია ნიშნავს და ამის შემდგომ შეიძლება სასამართლოში გასაჩივრება ამ მექანიზმზე სასამართლოს კონტროლის ამ მოდელით ბიზნესთან კონსენსუსის შემდგარია. ისინი ყველა დათანხმდა ამ ნაწილში სასამართლოს ამ მოდელს. დანარჩენ ორზე არის არსებული მექანიზმი, რომელიც არის ლიცენზიის და ნებართვების კანონში. კი ბატონო, შემდეგი შეკითხვები თუ არის რა? ძალიან. მე არ წავიღებ თქვენ დიდ დროს, როგორც ხედავ დიდი აზრი არ აქვს, აქ ეხლა რაღაც კითხების დასმას, ამოცანა გაქვთ 40 წუთში დავამთავროთ, რომ მე ბიურო მოასწროთ და პარლამენტის სესია მოასწროთ. არაფერი ამოცანა არ აქვს, ბოლო და გავყვეთ, შეგვიძლია დავამთავრდეთ ბატონო, ძალიან ელვიულობთ. დაწყნარდი დავამთავრებ 30 წამი მინდა სულ 30 წამის მოთმინება შეგიძლიათ. ვიცი რომ უხერხულ მდგომარეობაში ხართ, ვიცი რომ დაკარგეთ სიცხლე, მაგრამ 30 წამი მოითმინეთ, სულ და დამთავრდეთ. ნაკლებად ვარ უხერხულ მდგომარეობაში ამ კანონთან მივარტება 30 წამი და დავამთავრებ ბატონო. ყველაზე ნაკლებად ვარ ამ კანონთან მივარტებაში უხერხულ მდგომარეობაში. დაწყნარდით, დამაცადეთ. ამიტომ აქ კითხებისას მას აზრი არ აქვს, მე ამიტომ ჩემ შეფასება ამას გაკეთებული მაქვს სამარცხვინო კანონია, პროცესიც სამარცხვინოა, ეს კომიტეტიც სამარცხვინოდ იქცა და თავმჯდომარეზე არაფერს აღარ ვიტყვი წევრებთან ერთად. ამიტომ მე ჩემ კითხვებს არ დავსვამ აქ და იმედი მაქვს რომ სხვებს მაინც მიეცემოთ საშუალება რომ მართლა რაღაც კითხვები დასვან, ვისაც ჯერ კიდე იმედი აქვს რომ რაიმე შეიძლება შეიცვალოს. თქვენ რომ სიტყვა სამარცხვინოს ხმარობთ, ეგეც სამარცხვინოა მე მგონი, მაგრამ დავანებოთ ამასავე. კარგი, კიდე თუ არის შეიძლება ბძანეთ. გამარჯობთ ირაკლი რუხაძე. კიდევ ერთხელ მინდა რომ ბატონო რომ მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის რომ პირველ მე 90-იანი წლებიდან ეკონომიკურ საქმეებს ეწევი საქართველოს და პირველათაა რომ ესე ღიად და ეფექტურად ვიტყოდი მოახერხეთ თქვენ რაღაცნაირად დაგეახლოვებინათ სახელმწიფოს და კერძო ბიზნესის ინტერესები. მე ესე ხედავ ყოველ შემთხვევაში და მინდა მადლობა გადაგიხადოთ. კახა ერთი კომენტარი მაქვს და ნუ კითხვა არ არის, უკვე კომენტარია და შემოთავაზება, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენ ორად დავყავით და მე მგონი ძალიან გონივრულად დავყავით ორად. ის როცა ხდება მართლა დარღვევა, რასაც შენ ეძახი სკრინინგსაც ამობ, ანუ თქვათ მაგთმა გადაწყვიტა თემურ ლენქს მიყიდოს კომპანია და თქვენ გაიგეთ რომ თქვენ ნებათო ვერ მივიღეთ და მაინც მივყიდეთ კომპანია ვიღაცას. აქ რა თქმა უნდა გვესმის რომ ძალიან სწრაფად მომხდეს ეს მოქმედება, თქვენ და გქონდეთ საშუალება რომ სწრაფი რეაგირება გააკეთოთ რომ დაიფაროთ ინდუსტრია და ქვეყანა და ამ შემდეგ. თუმცა იქაც ჯარიმები გაწერილია და ამიტომ ჩვენ გვექნება საშუალება თუ რატო რაღაც გაუგებრობა მოხდა რომ მოუტრიალე და გითხრათ რომ არასოდეს გესმიდა არ გაგვიყიდიან რაღაც. ეხლა გადავიდეთ მეორე მხარეზე, სადაც უფრო სადაც სასამართლო უნდა დაადგინოს. მე მგონი ვადები ამ ორ შემთხვევაში გონივრული ვადები ერთმანეთისგან განსხვავდება. პირველში როგორც თქვი ძალიან სწრაფად მოხდეს თქვენ გარეაგირება და მეორეში არ არის ესეთი თქვა იქ თუ დღეების განმავლობაში აუცილებელია თქვა ვიღაც შევიდეს და მიხედოს რა ხდება. აქ ესეთი სიტუაცია არ აქვს. არ არის დაზუსტებული და ერთნაირად აქ არ წერია ჯარიმები ისევ, მაგრამ არ არის დაზუსტებული, ესე იგი როგორ მოხდება და რა დროში გაწერილი. უბრალოდ მინდა გთხოვოთ რომ მეორე მხარისთვის, ანუ მე-19 ქვემუხლისთვის იყოს დადგენილი, მათ შორის ლაპარაკობთ, რომ რაღაცა დრო გაიწევს, რომ გონივრული. გავიგე კითხო. გონივრული, როგორც შენ პასუხობდი ხოლმე, გონივრული აქ ორი სხვადასხვა გონივრული ვადა არის. ანუ ერთი გონივრული ვადა არ აქვს ამ სხვადასხვა სიტუაციას. რაც ორი სხვადასხვა გონივრული შესაბამის ვადებში ასახულიც იქნება და აისახება ხოლმე დღესაც მოქმედი კანონმდებლობითაც კომისიის გადაწყვეტილება. ეგრე დავამატოთ აქ ჩვენ კომპოტი კონდეს რომ ეს აფა გავიგე, ნახე გეტყვი ესეთ რამეს რა, რომ ჩვენ რადგანაც აი ამ ორ სპეციფიურ ვალდებულებაზე, რომელიც განსხვავებულია და ნამდვილად ასეა და რაზეც მოვილაპარაკეთ, განსხვავებულად მიმდგარიყავთ, რაზეც კონსენსუსი შედგა, რეალობა რა მივიღეთ ამ ორ ასე ვთქვათ ვალდებულების დარღვევაზე. რეალობა მივიღეთ ის, რაც ერთის მხრივ, როცა ჯარიმები ედება კომპანიას ამ ვალდებულების შეუსრულებლობისთვის, მოქმედი კანონმდებლობა დარჩა ძალაში, ანუ არაფერი არ შეგვიცვლია, როცა ჯარიმები ედება და როგორც იყო, ისე იქნება ის გონივრული ვადები და თუ დროებითი მექანიზმის ჩართვა გახდა აუცილებელი, ანუ მოქმედი კანონმდებლობით არ შესრულდა, მაინც არ აღმოიფხვრა და ეს ადრეც ასე იყო, დროებითი მექანიზმიც მოქმედი კანონმდებლობით ჩაირთვება და იმ ვადებით, როგორც ლიცენზიის და კანონშია, ნებართვების კანონშია. ანუ მაგ ორ ვერსიაში ვადების, სანქცირების ან დროებითი მმართველობის მექანიზმის შესახებ ერთადერთი ცვლილებაა, რომ უბრალოდ ჩავრთეთ თუ არ შესრულდა სანქციები ლიცენზიის და ნებართვების შესახებ კანონში არსებული დროებითი მმართველობის მექანიზმი. მეტი არაფერი არ შეგვიცვლია საერთოდ. Badam gakhi romi gakhvedrot upro martivat anu am natsilshi an tsota svanairat minda daganakhnot es sakitqi anu shinarsobrivat ra anu sauvrot salsaqat me-19 ara es ar iqo kithva amas gulisxmobt ki magram anu upro sva ჭრილში minda daganakhnot es sakitqi da sheleva upro advilat iknas shetakhmeba miqzeult anu beverjeli tkva pirveli gsham davitsqep imit ro ai gonivruli vada da 4-ve jarimis gamoqeneba unda moxtes ro specialuri martveli dainishnos beverjel aginishna tkwens mier nebismier ფორმატში რომელზეც განხილვა მოხდა, მაგრამ მე დავსვევ კითხვას, რომ კარგად გავიგო რა, მე თვითონ კარგად გავიგო თქვენი კითხვა, რომ ანუ თქვენ ახლა სვავთ საკითხს, რომ ამ კანონპროექტში წარმოდგენილი ცვლილება კი არა, დღეს არსებული ამ დარღვევაზე, ამ სპეციფიური ვალდებულების დარღვევაზე, დღეს არსებული სანქცირების მექანიზმი და გონივრული ვადების მექანიზმი, რაც მოქმედი იყო გუშინწინაც, ეს არის მიუღებელი და იგინდა ცვლილება? არა ბატონო გახი. ჩვენ ნახეთ, ანუ კანონმდებლობა, რომელიც დღეს მოქმედებს ამ ცვლილებების გამოკლებით, იქ მართალი ხართ, რომ ორი ჯარიმის გამოყენების შემდეგ და ყოველგვარი ვადის კონკრეტიკის გარეშე კანონმდებლს, ანუ ამ შემთხვევაში სიტყვაზე კომისიას, რომელმაც ეს კანონმდებლობა უნდა აღასრულოს, აქვს უფლება, რომ სანქცირება განახორციელოს ოპერატორის, მათ შორის სიტყვაზე ავტორიზაცია. ტელეფონი დატოვა. მათ შორის სანქცირება განახორციელოს. აქ არ არის კითხვის ნიშანი, სწორია ეს პოზიცია, მაგრამ დღეს საუბრობთ იმაზე, რომ კანონმდებლობაში შევიდეს ცვლილება და გაჩნდეს ახალი ინსტიტუტი, ხო? ოღონდ ამის შემდეგ. კი, ამის შემდეგ. ანუ შემოდის ახალი. ოღონდ ისიც არსებული ლიცენზიების კანონიდან. კი, არსებული, ანუ რეფერენსი არის ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონში, მაგრამ ანუ რო გაგიმარტივოთ, ანუ რას გულისხმობთ რა? ჩანაწერი რო გაკეთდეს ამ ნაწილში, რომ პირობითად 270.000 ლარიანი ჯარიმა, რომელიც არის ბოლო ფინანსური სანქცია. ეს უნდა იყოს გამოყენებული, ანუ ეს საფუძველი უნდა არსებობდეს, რომ თქვენ მიმართოთ სასამართლოს და ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონით გათვალისწინებული წესით მოითხოვოთ სპეციალური მმართველის დანიშვნა. ანუ ერთი საფუძველი დავამატოთ, იმიტომ რომ თვლით, რომ ამ ნაწილში მნიშვნელოვანია, რომ განჭრეტადი იყოს ეს მუხლი, ანუ ჩანაწერი ჯარიმები კი არ იყოს სიტყვა ამ კონკრეტულ მოცემულობაში, ანუ იყოს ის ნაწილი, რომ მაგალითად 270.000 ლარიანი ჯარიმის გამოყენების შემდეგ კომისიას აქვს უფლება მიმართოს სასამართლოს და მე დანარჩენი რაც წერია. ანუ ამ საკითხს როგორ უყურებთ, ან რატო გონიათ, რომ ეს ამან შეიძლება პრობლემა შექმნა სამომავლოდ? ჩვენი აზრი. ბატონო, არა წერია დღეს. წერია დღეს ეს კანონში, რომ 55 მუხლის ჯარიმები უნდა იყოს გამოყენებული, რომ ჩაირთოს მექანიზმი. ასეთი ჩანაწერია, ხო? რა თქმა უნდა, ესე წერია, მაგრამ თქვენს დამიდასტურეთ, რომ ჯარიმები ნიშნავს მან დრო დავაზუსტოთ, მე მგონი ლევანის აზრიც ეს არის. როდესაც სიტყვა ჯარიმები არის, ნათქვამი აქ ცოტა ბუნდოვანია, იმიტომ რომ ჯარიმები შეიძლება იყოს პირველი გაფრთხილება 30000 ლარიანი ჯარიმა, 90000 ლარიანი ჯარიმა და აღარ მიდის. ყველა ჯარიმაც ცოტა უხერხულობას ქმნის, იმიტომ რომ იქ რამდენიმეჯერ შეიძლება ჯარიმის გამოყენება და შეიძლება ეს კომისიის უხერხულობას უქმნის. თუმცა თუ დავაკონკრეტებთ, რომ ანუ თქვენ ამბობთ, რომ 270-იანი უნდა იყოს მინიმუმ გამოყენებული? ერთხელ მაინც იმისთვის, რომ კომისიას უფლება მაინც. როგორ შეიძლება მაგ ჩანაწერის ჩაწერა, არ ვიცი, რამდენად ფორმულირება შეგვიძლია შემოგთავაზოთ, ძალიან მარტივად აისახება თუ პრინციპებსავე. 4 ჯარიმა, თუმცა ჯარიმები შემოგთავაზეთ ფორმულირება არცობრივად თუ არ შეცვლის მოცემულობა, შემოგთავაზეთ ფორმულირება, ხო? კი. დავთავო. ცოტა თავში რომ დავბრუნდეთ რა, იგივე ბატონმა ლევანმა აღნიშნა რა. თუ შესაძლებელია, შენ ჯერ გაფეისა. არის მის ბატონია. მოდიში. მეორე მუხლი გააკეთე გაშენა. ესა. ესა, გაიგო. კი. კი, მაგაზე ვსაუბრობთ ახლა იგივეა შენ. კი, მაგრამ ბატონ ლევანმა რაც ბრძანა, იქნებ დავაკონკრეტოთ, შეიძლება ადამიანების სისუსტეები არსებობს რა. და ის დროებითი მართლ შეიძლება მოეწონოს იქ ყოფნა კომპანიაში და არასოდეს არ გადაწყვიტოს ის საკითხი, რომლის გულისთვისაც მისულია. აქედან გამომდინარე, ის რაც ბატონმა ლევანმა ბრძანა, იქნებ დავაკონკრეტოთ რა, არა უმეტეს 1 წლისა. მე ვიძახი, როდესაც იმაზეა საუბარი, რა ქვია. მეორე-მესამე პუნქტზე დიდი ამბავი რა. თუ შესაძლებელია, მაგ შემთხვევაში დავაკონკრეტოთ. სპეციფიურ ვალდებულებებს გულისხმობთ? ხო. ხო, სპეციფიური ვალდებულებების შესრულებას გულისხმობთ. იქ თუ შეიძლება, როდესაც ეს ახლა ადამიანს შეიძლება, რომელიც მართველია, გაუწყდეს თავისი მმართველობა და არასოდეს არ გადაწყვიტოს ის საკითხი, რისთვისაც მისულია. მე არ გეუბნებით ის, რომელიც კრიტიკულ ინფრასტრუქტურას, ხო, მან არაფერი არ შეგვიცვლია, არც ვადებს. ვიცი, მაგრამ ახლა მოქმედი კანონმდებლობა ლიცენზიის და ნებართვების შესახებ კანონის დღესაც სალიცენზიო პირობების დარღვევისთვის თქვენ ხომ გაქვთ ლიცენზია რა სახელმწიფოსგან მონიჭებული და გაწერილი გაქვთ სალიცენზიო პირობები. ხო ვამკაცრებთ რაღაცებს. დავასრულებთ. ერთი 100-ია ჩასაწერილი. დავასრულებთ თუ შეიძლება. სალიცენზიო პირობების შეუსრულებლობისთვის დღეს განსაზღვრული მექანიზმია ეს დროებითი მმართველის მექანიზმი ამ კანონით და ზუსტად პირდაპირ მითითებას ვაკეთებთ აქედან, ანუ იქ არაფერი არ შეგვიცვლია. დღეს ის მოქმედი მექანიზმია და ზუსტად იმას ვიყენებთ. ამიტომ თქვენ ახლა გთხოვთ გუში რაც მოქმედებს და გუშინწი რაც მოქმედებს და ამაზე ჩვენ რამდენი ვისაუბრეთ, როდესაც წილების გასხვისებაზე კომპრომისის დროს დაზუსტდა ეგ, მეგრე მახსოვს, სწორედ მაგ კომპრომისის დროს დავაზუსტეთ ჩვენ ეს მოცემულობა. მე ზუსტად ესე არა, ეხლა ცვლილებას ითხოვენ. ხო, ლიცენზიისა და მაკარონის შესაბამისად ყაზტრანსგაში სემეკმა დანიშნა მმართველი იყო 80 მილიონი დავალიანება, 8 წლის მერე ისე 80 მილიონი იყო დავალიანება, რეალურად არაფერი არ გავუკეთებია ამ 80 მილიონის დასაფარად. ანუ პრობლემა არის ესეთი, რომ შეიძლება იმ მიზნებისთვის, რასაც ინიშნება, ხო, არ შეასრულოს და იქნება უსასრულოდ. ლევან, სხვა რამე ვთქვი. არანაირი პრობლემა არ გვაქვს ჩვენ და არ ვიცი ჯერ ერთი რა პრობლემებს წარმოშობს, იმიტომ რომ ჩვენ არ გამოგვიყენებია ჯერ ლიცენზიისა და ნებართვების შესახებ კანონით დროებითი მმართველის მექანიზმი. ეხლა რაზეც საუბრობთ თქვენ, არის რომ იმ კანონშიო ამ დროებითი მართვლის მექანიზმი ასე ვთქვათ შევასწოროთ, რაღაც შეცვლილებები შევიტანოთ. ეს სხვა კანონია, ჩვენი მიზანი ეგ არ არის. ჩვენ უბრალოდ აქ მითითებას ვაკეთებთ. მე ვიჯერ ვისაუბრეთ უკვე და მე არ ამგონია რამე ახალი ინფორმაცია შემოვიდეს ახლა ჩვენთან გასაგებია ეს მაგალითად. და ის საკე დაინიცეთ თუ რამე, იმიტომ მარტო ჩვენ არ გვეხება ის ყველას ეხება. კი ბატონო, ბძანეთ. თუ ამ საკითხთან დაკავშირებით უგნება. თუ პრინციპული წინააღმდეგობა არ არის, კახა და ფიქრობ, რომ შეიძლება ამ მიმართულებით ეს ვადები იყოს, მაშინ მოვიფიქროთ ფორმულირება ამ კანონში როგორ აისახოს და ის კანონი არ დაგგვჭირდეს. შეიძლება შემოგთავაზოთ ეს ვარიანტიც, ხო? არა ამაზე ხო შევთანხმდით რომ ამ ორ ნაწილში იმ მექანიზმს ვიყენებთ ზუსტად იდენტურად პირდაპირ მითითება გავაკეთოთ და გავაკეთეთ მითითება შეთანხმებული ვართ და ეხა თავიდან კანონის შემოქმედება დავიწყოთ იმ კანონში რა წლებები შევიტანოთ არ არის ამის მიზანი და ამაზე ვისაუბრეთ ბევრი ჩვენთაც დავთმეთ ის ამბავი რომ იყო წილების გასვისება იქ მიღწეული კომპრომისი იყო და მე მგონი აქ პოზიციები გასაგებია ყოველ შემთხვევაში თქვენ გნებავდათ რაღაც ზანეთ გამარჯობა გიორგი მელიქიძე დემოკრატიის ინდექსი საქართველოს მე-11 და მე-12 პუნქტებს მინდა მიუბრუნდე უფლებამოსილების ფარგლებთან დაკავშირებით. აქ არ არის გამიჯდომი. თქვენ საიდან მძანდებით უგათრავთ? დემოკრატიის ინდექსი. კი ბატონო, დეპუტატები თუ მოვრჩით ჯერ და მერე. კიდევ ერთი თემა რა ამასთან დაკავშირებით. თქვენ რასაც ამბობთ, ეხლა ჩვენ შევთანხმდითო, რაღაც არ მეჩვენება, რომ ეგ ეგრე იყოს და გეტყვით რას. ეხა ბატონ კახას აქ უნდა წარმოადგინოს რომ კაცო არაფერსო პატარა ცვლილება შევიტანეთო სულ სხვა კანონშიო და მეორე წინა კანონი რა შუაშიაო ეს დემაგოგიაა ბატონ კახა და გეტყვით რატო თვისობრივად არსობრივად იცვლება რეალურად ეხლა ამ კანონ პროექტით ბიზნესთან დამოკიდებულება და რეგულატორის გავლენა ბიზნესზე თვისობრივად ხომ ეთანხმებით ამაში არ მეთანხმებით ამ კანონით რო თვისობრივად იცვლება არა მეთანხმებით თუ არა თქო ჯერ ეს კითხვა ანუ თვისობრივად არ იცვლება რაც აქამდე იყო საკანონმდებლო ბაზა ეხლა თვისობრივად არ იცვლება ამ კანონით დამოკიდებულება და ურთიერთქმედება ბიზნესის და რეგულატორის არ გეთანხმებით არ მეთანხმებით კარგი კი ბატონო ძალიან საინტერესო პასუხი იყო მიღებულია ეხლა გავაგრძელოთ თქვენ ამბობთ რომ კანონი რომელიც რაშუაშია ეხლა ნებისმიერი სხვა კანონიო როცა ამ კანონზე ვსაუბრობთ ამით თქვენ დემაგოგობთ და გეტყვით რატო მიუხედავად იმისა რომ თქვენ ეხლა ესე აცხადებთ რომ არ ეთანხმებით რა ვიცი გავა ალბათ რო და ნამდვილად აღიარებთ იმას რომ ეს ესე არ არის იმიტომ რომ დამოკიდებულება და ურთიერთობა იცვლება თვისობრივად და ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს იმ პირობებში როდესაც ანაზღაურებასაც კი კომისია უსაზღვრავს რეალურად დროებით დანიშნულ მართველს და არა სასამართლო. ესეც სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ სასამართლო კი არ ნიშნავს ანაზღაურებას, არამედ კომისია ნიშნავს. შესაბამისად, თვისობრივად იცვლება დამოკიდებულება და რეალურად ძალიან ლოგიკურია ის რაც საკითხი დადგა ეხლა. რაზეც თქვენ ამბობთ რომ შეთანხმებულიაო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა და გამოდის არ არის შეთანხმებული, იმიტომ რომ ბიზნესი თუ რბილად გელაპარაკებათ, იმიტომ რომ ისეთ ფაქტობრივად ფუნქციებს იღებთ ეხლა ხელში რომ მათ ხელში აღმოჩნდებით. თქვენ ხელში აღმოჩნდება ცოტა ხანში ბიზნესში და შესაბამისად რბილად გელაპარაკებათ. ამიტომ თქვენ რას ხედავთ წინააღმდეგობრივად ვერ გავიგე არ ყოფილა პარლამენტში შემოსული არ ჩემ კოლეგებსაც ვეკითხები კანონ პროექტი რომელიც სხვა კანონებში იწვევს ცვლილებებს, ან მისი გადახედვა არ მომხდარა, თამდევი კანონპროექტები არ მოდის თუ როგორ არის რა. ამიტომ შეკითხვა რაშია, შეკითხვა ამიტომ შესაბამისად კიდევ ერთხელ გისვამთ კითხვას, რომ თანახმად ხარ თუ არა ამ საკითხზე, იმიტომ რომ თემა რომელიც ეხლა არის, აი ამ საკითხზე რას დაისვა ეხლა? არა. არა ხარ ანუ თქვენ ეხლა მოდი მაშინ ესე ვთქვათ მაშინ რეალურად თქვენთვის რაც ეხლა ჩამოწერილია კანონ პროექტში მეორე მოსმენით რაც გამოიტანეთ თქვენი პოზიცია მაინტერესებს როგორც მარეგულირებს ეს არის ანუ ბოლო ხაზია თქვენთვის რის უკანაც გადახედვას და ნაბიჯს გადადგმას არაფერი არა იმიტომ რომ ყველაფერზე რაზეც გეკითხებით არაო გაიზახეთ არა მეთქი არ არის ბოლო ხაზი აგერ მუხლობრივად გავდივარ იმიტომ მოვედი და გავდივარ ანუ ამ საკითხსაც არ ეთანხმებით არ თვლით მოკლედ რომ ეს არის მნიშვნელოვანი არგუმენტები რატომაც და უპასუხე გავატონინო ბძანეთ. პატარა კომენტარი მექნება ალბათ კოლეგებმა და შეიძლება დამსწრე საზოგადოებებმაც არ იცის რომ აღნიშნული საკითხი რომელზეც მიდის საუბარი არის პრინციპების დონეზე გადასაწყვეტი რომელიც იყო პირველ მოსმენაზე შევთანხმდით პრინციპებზე და ალბათ თქვენთვის უცნობია რომ მეორე მოსმენით სხვა კანონში დამატებით ახალი პრინციპი ვერ გაიწერება ამიტომ დიდი მადლობა ბატონ კახა გავაგრძელოთ. არაფერი არ უნდა გაიწეროს ამ კანონში არ მინდა საუბარი გაერკვია. Janet. Dear Tower Development, Georgi Meltze, Democratic Index, Sakartvelo. მე-11 პუნქტებთან მქონდა შენიშვნა, რადგან აქ არ არის ის სუბიექტი განსაზღვრული, რომელიც ერთი მხრივ ლიცენზიის მფლობელიც არის და მედია მაუწყებელიც, რადგან მთლიანი უფლებამოსილება გადაეცემა დროებით მართვას ეს მუხლი ესეთი მუხლი სამოქალაქო პროცესში უკვე იყო და საკონსტიტუციო სასამართლომ გააუქმა ის ნორმატიული შინაარსი რუსთავიორის საქმეზე რომელსაც დროებით მართვას ქონდა უფლებამოსილება ასევე შესულიყო ასევე ქონდა სარედაქციო პოლიტიკის დასაზღვრის უფლებამოსილება და ხომ არ ჯობია რომ მე-12 პუნქტში შევიდეს ესეთი ცვლილება და აქაც შეეზღუდო სამუფლებამოსილების ფარგლებში დროებით მართვას რათა კონსტიტუციური სტანდარტი დაცული იყოს Rachoshe media mautskebeli ვერ გავიგე. Იმიტომ რომ თუ ლიცენზიის მფლობელი, ასევე media mautskebelიც არის, ამ შემთხვევაში მთლიანი უფლებამოსილება გადაეცემა, ანუ არ არის გამიჯნული ამ პუნქტით. უკაცრავად, დღევანდელი ლიცენზიების და ნებართვების კანონში არსებული მექანიზმი რჩება თქო და რაც იქ იმ კანონში არაფერს არ წვლით. ამ კანონის მიზანი ეგ არ არის. ამ კანონში არ მიჯნავს ამ სუბიექტს. უკაცრავად, თქვენ რაზეც საუბრობთ ეხა? Ro licenzient mautskebelebze amas dges droebiti martvelis mekanisms litsenzirebul kompaniebshi matvisats litsenzi ags jerti mautskebelebs uqvel litsenzi agar ags xovod radio mautskebelebiya darchenili visats litsenzi ags darchenebs ags autorizatsiya shesamsat es kanonits ar exeba მაგრამ იმ კანონიდან თუ რომელიმე მაუწყებელს ეხება მაგალითად რადიო მაუწყებლებს ეხება იქ ჩვენ არანაირი ცვლილებები არ გვაქვს და არ ვეხებით იმ კანონს ის არსებულია და ეხლა ნუ მოგთხოვთ აქ კანონი არსებულია გასაგებია უკაცრავად გავიგე თქვენი შეკითხვა არის გასაგები პასუხიც გასაგებია მადლობთ ძალიან მადლობა დიდი უფრო სამართლებრივი